საომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ეგრეთ წოდებული რუსული ტურისტული სანქციების მიუხედავად ეროვნულ ვალუტაზე დიდ წნეხს არ ელოდება. ამის შესახებ განცხადება მედიასთან დღეს სერბიის პრეზიდენტმა გააკეთა. ვარის მკვეთრ გაუპასურებას არც პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოზანაძე ელოდება. რა ამყარებს მათ მოლოდინებს საქმის კურსი შეეცადა თქვენთვის მოკლე შეფასებების შეგროვებას, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ვარის კურსი პრაქტიკულად უცვლელი დარჩა $1.82 მიასედი ლარიღებს. შეიძლება ითქვას, რომ იმ შედეგების მიხედვით, რომელიც ჩვენ უკვე გვქონდა პირველ კვარტალში, მეგულისხმობ მიმდინარე ანგარიშს, ვფიქრობ, რომ წნეხი დიდი არ უნდა იყოს. არც ერთი მაკროეკონომიკური პარამეტრი ჩვენი გაუარესებული არ გახლავთ და არც ეხლა, მაგრამ მოგეხსენებათ არსებობს გარკვეული მოლოდინები, გადმოცემის მექანიზმები და დღევანდელ დღეს მუშაობს ის ეფექტი, რაც გამოიწვია ტურისტული ნაკადის შემცირებამ და შეწყვეტამ. ასე თუ ისე არის მოლოდინი გარკვეულ სექტორებში იმის რომ შემოსავლების შემცირდებათ, ეს მოლოდინები დაკორექტირდება უკვე ნელა-ნელა, მე ვფიქრობ, რაც შეეხება ეროვნული ბანკის რეზერვებს და რამდენად უნდა ჩაერიოს და ინტერვენციები უნდა შეასრულოს, ჩემთვის ძალიან რთული არის სათქმელი, მე უბრალოდ ვიცი, რომ ბანკი უნდა ჩაერიოს მაშინ, როდესაც გარკვეულ პანიკურ ცვლილებებს აქვს, ჩვენ არ აქვს იმდენი რეზერვები, რომ ეს უბრალოდ ჩაერიოს. იმ ფონზე, როდესაც ქართული ვარი არის ესეთ ძიმე მდგომარეობაში და გარკვეული მთავრობის წარმომადგენლები აკეთებენ გაცხადებას, რომ ეს არის მოკლევადიანი და ამ დროს ეროვნული ბანკი ტრანზაქციებს ახორციელებს და ყიდულობს დოლარს, ეს არის აბსოლუტურად შეუთანხმებელი ქმედება და არ ვიცი ეს რაც ემსახურება თუ არა იმას, რომ ბიზნეს მხოლოდ ავნებს და ბიზნესისთვის მოაქვს ფინანსური ზიანი. ტურიზმის ქეშის დეფიციტი ნამდვილად ეხა რეალობას უნდა შევხედოთ, მოკლევადიან პერიოდში პრობლემა გვაქვს, გარკვეულწილად შეგვიქმნის პრობლემებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამას ვერ გადაიტანს ქვეყანა, მოხდება დივერსიფიკაცია, როგორც მოხდა დავუშვათ ადრე ღვინოზე, ამას ყველა ვარიანტში ქვეყანა გადაიტანს, მაგრამ უკვე არსებული კომპანიებმა, რომელსაც წლევანდელი ტურიზმი, წლევანდელი სეზონისთვის დავუშვათ სესხი აიღეს, მოემზადნენ და მათ უშუალოდ გაუქმებული აქვთ ეხა ეს ჯავშნები, მათთვის სერიოზული პრობლემა აქვს. 1 ოქტომბრიდან მიმოქცევაში ახალი დიზაინის 10 ლარიანი გამოვა ბანკნოტების პრეზენტაცია ეროვნულმა ბანკმა დღეს გამართა, რომელსაც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე და ასევე ბიზნეს სექტორის და საფინანსო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. 10 ლარის ნომინალის ბანკნოტის გამოშვებით ვარის განახლების პროცესი დასრულდა, განაცხადა პრეზენტაციაზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ. ინფორმაციისთვის ლარის ბანკნოტების განახლების პროექტი სებმა 2015 წელს დაანონსა. კრიპტოვალუტების მოსაპოვებლად სიმძლავრის მიწოდება დეგეგეთი დაიბეგრება, მთავრობამ კრიპტოაქტივის ოპერაციების გადასახადებით დაბეგრვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო. მიაქო შეგახსენებთ, რომ გამოთვლითი სიჩქარე ეს აი სიმძლავრის საზომი ერთეული, რომლის მეშვეობითაც კომპიუტერი ასრულებს ოპერაციას. ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებით კრიპტოვალუტის გაცვლა ეროვნულ უცხოურ ვალუტაზე გათავისუფლებულია დეგეგესგან, ასევე ფიზიკური პირის მიერ კრიპტოაქტივის მიწოდებით მიღებული შემოსავალი გათავისუფლებულია საშემოსავლო გადასახადისგან. სვეტის დამფუძნებლებს პატიმრობა მიესაჯათ ნენსკრა ჰიდრომესტის მუნიციპალიტეტის ნენსკრას ხეობაში მცხოვრებ 46 ოჯახს გამოსყიდული მიწის კომპენსაციის სახით 3.5 მილიონი ლარი გადაუხადა. ტრადიციულად ელენე გოგბერაშვილმა მოამზადა დღის ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეები. საქალაქო სასამართლოში კომპანია სვეტის საქმის არსებითი განხილვა დასრულდა. სასამართლომ კომპანიის დამფუძნებელს გივი ჯიბლაძეს განაჩენთა ერთობლიობით თავისუფლების აღკვეთა 8 წლით. სვეტის გენერალურ დირექტორს თორნიკე ჯანელიძეს კი 6 წლითა და 6 თვით მიუსაჯა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სვეტის დამფუძნებლები გასული წლის 3 ოქტომბერს დააკავა. გამოძიება მათ კომპანიის მშენებარე საცხოვრებელი ბინების შესაძენად მოქალაქეთა მიერ გადახდილი დიდი ოდენობით თანხების მითვისებას ედავებოდა. მხოლოდ ერთ ობიექტზე ბრალდებულები მოტყუებით მენაშენენთა კუთვნილ 3 მილიონ ლარზე მეტ თანხას დაეუფლნენ.
ნენსკრა ჰიდრო მესტიის მუნიციპალიტეტის ნენსკრას ხეობაში მცხოვრებ 46 ოჯახს გამოსყიდული მიწის კომპენსაციის სახით 3,5 მილიონი ლარი გადაუხადა. კომპანიამ მიწის სანაცვლოდ კომპენსაცია ნენსკრას ხეობაში მცხოვრებ იმ ოჯახებსაც გადაუხადა, რომელთაც მიწის საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტაცია არ გააჩნდათ. ადგილობრივი მოსახლეობისგან 47 ერთეული ჯამში 38,5 ჰექტარი მიწის ნაკვეთია გამოსყიდული. ნენსკრა ჰიდრო სახელმწიფოსგან სიმბოლურ ფასად $1 750 ჰექტარი მიწის ნაკვეთი გადაეცა კონკრეტული ვალდებულებებით. ამასთან აღნიშნული მიწა მასზე განთავსებული ინფრასტრუქტურით სახელმწიფოს 36 წლის შემდეგ უკან უსასყიდლოდ დაუბრუნდება. იმ შემთხვევაში თუ საქართველოდან რუსეთში ღვინის იმპორტი აიკრძალება, რუსი მეღვინეები აცხადებენ, რომ ქართულ ღვინოს მარტივად ჩაანაცვლებენ. როგორც გამოცემა TASS რუსული ღვინის კომპანიებისა და პროფილური ასოციაციების წარმომადგენლებმა განუცხადეს, ისინი მზად არიან ბაზარს სასმელი კლასიკური ვარიანტები, ასევე განსაკუთრებული თვისებების ღვინო თავად შესთავაზონ. ადვილად მოვახდენთ ქართული ღვინის დანაკარგის კომპენსაციას, ჩვენ მშვენიერ პროდუქტს ვქმნით. სხვა საქმეა, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც უყვართ კონკრეტულად ქართული ღვინო. მათთვის ეს პრობლემა იქნება, განაცხადა რუსეთის მევენახეთა და მეღვინეთა კავშირის პრეზიდენტმა. ავიასანქციების შედეგად დანაკარგების სხვადასხვა მიმართულებით იქნება, მაგრამ არა ისეთი დრამატული, როგორიც ერთი შეხედვით ჩანს. ასე ეხმაურება აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე რუსეთის მხრიდან დაწესებულ ავიასანქციებს. ჯერ კლებაზე საუბარი ნაადრევია და უნდა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ბათუმის მაგალითზე გეტყვით, რომ ტურისტების სიმცირი არ ეტყობა, აცხადებენ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში. დედაქალაქის მერიის კონტრაქტორი სპექტრუმ კონსალტინგი საპატრულო პოლიციის ხელშეწყობით 3 ივლისს ჭავჭავაძის გამზირთან დამაკავშირებელ ქუჩებზე მძღოლების მოკლე გამოკითხვას ჩაატარებს. გამოკითხვის მიზანია სატრანსპორტო ნაკადების შესწავლა, რაც ძირითადად გადაადგილების დაწყებისა და დასრულების წერტილების შესახებ ინფორმაციის დაზუსტებას ითვალისწინებს. მიღებული ინფორმაცია ჭავჭავაძის გამზირის სატრანსპორტო სქემის თანამედროვე სტანდარტების დაგეგმარებისთვის იქნება გამოყენებული. გიორგი პერტაიას საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტობის კანდიდატად წარადგინეს. იგი კანდიდატად დღეს პალატის საბჭომ ხმათა უმრავლესობით დაასახელა. აღსანიშნავია, რომ პერტაია პრეზიდენტობის ერთადერთი კანდიდატია, როგორც ცნობილია. ამავე თანამდებობაზე საკუთარი კანდიდატურის წარდგენის სურვილი ჩინეთში საქართველოს ყოფილ დავით აფციაურს ჰქონდა, თუმცა პალატაში განმარტავენ, რომ მან პროცედურულად კანდიდატურის დარეგისტრირება ვერ მოასწრო. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტის არჩევნები მიმდინარე წლის 4 ივლისს გაიმართება. მანამდე გიორგი პერტაიამ მიმდინარე ეკონომიკურ თემებზე საქმის კურსის კითხვებს უპასუხა. დავით ჯალაღონია განაგრძობს თემას საუბარს დავით საღამომშვიდობისა. გიორგი პერტაიას კერძო სექტორთან მუშაობის დიდი გამოცდილება უმაგრებს ზურგს და ეს გამოცდილება მან შევარდნაძის მთავრობიდან მოყოლებული სააკაშვილის ხელისუფლების გავლით ქართული ოცნების მმართველობამდე მოაგროვა სხვადასხვა თანამდებობაზე. ადრეულ წლებში ფინანსთა სამინისტროს საბაჟო დეპარტამენტში მუშაობდა. იყო ბიზნეს ომბუდსმენი, საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელი და ბლოს ბანკი ქართულ სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. სწორედ ეს უკანასკნელი თანამდებობა დღეს მედიისთვის კითხვების საფუძველი გახდა. პერტაია განმარტავს, რომ მას დღეს ქართულთან შეხება არ აქვს და არც ამ ფინანსური ინსტიტუტის სავაჭრო პალატაზე შესაძლო გავლენებზე საუბარს აქვს საფუძველი. ასეა თუ ისე იგი დღეს ერთადერთი კანდიდატი იყო, რომელიც სავაჭრო სამრეწველო პალატის საბჭომ პრეზიდენტის სავარძლისთვის დაასახელა. დემოკრატიულობა ძალიან ზოგადი სიტყვა, მაგრამ დემოკრატიაში ხდება, როდესაც ერთი კანდიდატი არის წარმოდგენილი, ესე რამე ხდება, ეს არ არის აშილება ჩავწერა დემოკრატიულად. ალბათ ჯობია ყოველთვის უფრო მეტი კანდიდატი იყოს წარმომადგენელი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ხო მოცემული. საერთოდ ქართულ ბანკთან სავაჭრო პალატას შეხება არ აქვს, ეს წარმოუდგენელი უბრალოდ ანუ რატო უნდა კონდეს? არა, აბსოლუტურად არა, ასევე როგორც საბჭოს წევრი ვიყავ ქართულ ბანკში, ასევე ყოფილა ძალიან ბევრ სხვა თანამდებობაზე, მაგ ლოგიკით ნებისმიერი სხვა მაგ ლოგიკით შეიძლება ვთქვათ, რომ ამერიკის სავაჭრო პალატის ძლიერე ფართოდ, იმიტომ ამერიკის სავაჭრო პალატაში გავატარე ყველაზე მეტი დრო ალბათ ჩემი კარიერიდან. ვიდრე პრეზიდენტის თანამდებობაზე პერტაიას კანდიდატურა სავაჭრო სამრეწველო პალატის საბჭო კენჭს უყრის, ჩვენ მას მიმდინარე ეკონომიკური პროცესები შევაფასებინეთ და პირველ რიგში რუსული ავიასანქციები. ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენი მიიჩნევს, რომ ტურისტული ბაზარი დივერსიფიცირებული გახდება და აქვე აღნიშნავს, რომ ქართულ ბიზნესმენებს ერთი კარგი თვისება აქვთ. განსაკუთრებით ჭკვიანები ხდებიან მაშინ, როცა უჭირთ.
უცილებლად ღონისძიებები გვექნება კონკრეტული, თქვა ტურისტთან დაკავშირებით, რაც შეეხება თვითონ ის რაც ხდება ახლა თქვა რუსეთის მოქალაქეების საქართველოს შემოსვლასთან დაკავშირებით და ტურიზმის შემცირებასთან, ვფიქრობ, რომ გრძელვადიან ჭრილში ასეთი ტიპის შეზღუდვები ქვეყნის ცუდი არ ყოფილა, ჩვენ ეს გამოგვულია. ასევე ვფიქრობ, რომ კონკურენცია გაიზრდება, სხვა ბაზრებზე მუშაობას დაიწყებენ. ქართველი ბიზნესმენები აზრი არ აქვს, გვილი იქნება თუ მცირე, ძალიან ჭკვიანი ბიზნესმენები არიან, პირდაპირ მინდა ვთქვა, განსაკუთრებით ჭკვიანები ხდებიან მაშინ, როცა უჭირთ და მე დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად, რომ ისინი შეძლებენ დივერსიფიცირებას. მომდევნო თემა არის ოქროს სიდ ბიზნესისთვის გათვალისწინებული შეღავათების გაუქმება. გიორგი პერტაიას აზრი ამ თემაზე განსაკუთრებით საინტერესოა, რადგან ოქროს სიდის ჩამოყალიბების ერთ-ერთი ავტორი ამერიკის სავაჭრო პალატაში მუშაობისას სწორედ თავად იყო. დღეს კი პერტაია ფინანსთა მინისტრის მხრიდან კერძო სექტორთან კომუნიკაციის შედარებით დაბალ ხარისხზე მიუთითებს. ოქროსია, ასე ვთქვათ, ჩემი და ჩვენი გუნდი შექმნილი არის, სიმართლე გითხრათ, ამერიკის სავაჭრო პალატაში მუშაობის დროს. ჩვენი პერიოდში წარუდგინეთ მაშინდელ მთავრობას და დაგვიდასტურეს და ამან ძალიან ბევრი პრობლემა გადაწყვიტა, ძალიან ჩქარა ოქროსიამ. თავიდან ჩვენ არ ქონდა მოლოდინი, რომ ამდენი წელი მუშაობდა ეს ოქროსია, პირიქით ჩვენ ფიქრობდით, რომ ოქროსიაში ნელა-ნელა გაწევრიანდებოდნენ სხვა კომპანიების მასშტაბზე და საშუალო და საერთო ჯამში მივიღებდით მოცემულობას, როცა ოქროსის წესები გავრცელდებოდა ყველა კომპანიაზე. მთლიანობაში ვთვლი, რომ გაუქმება ბიზნესთვის კარგი არ არის და ამაზე შეიძლება ვიდაოთ ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, არის განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ აშკარაა, რომ შესაძლებელი იყო უფრო მეტი კომუნიკაცია ყოფილიყო ფინანსთა სამინისტროსგან. დაბლოს ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონპროექტი, რომლის წარდგენას პარლამენტში მიმდინარე კვირაში ელოდებიან. გიორგი პერტაია ფიქრობს, რომ ზოგადად ამ კანონის არსებობა მიზანშეწონილია, თუმცა რამდენად არის დღეს ამ ნაბიჯის გადადგმა დროული, ეს სადაო საკითხია. ამ ეტაპზე ეს სადაო თემა არის. აქ უფრო საინტერესო არის ის, რომ კანონმდებლობა უნდა იყოს ძალიან გამჭვირვალე და აქ უფრო ბიზნესმენებისგან მევისმენ იმ მოსაზრებას, რომ ამ ეტაპზე ვთქვათ კანონმდებლობა შეიძლება იყოს ისეთ მდგომარეობაში, რომელიც არასწორი ხალხის ასე ვთქვათ ხელში შეიძლება სხვა რამებისთვისაც იყოს გამოყენებული. აი ეს საშუალება რაც შეიძლება მინიმუმამდე არის დასაყვანებელი. გიორგი პერტაიას კანდიდატურა სავაჭრო სამრეწველო პალატის საბჭო კენჭს 4 ივლისს უყრის. იგი განსაკუთრებით საინვესტიციო და საექსპორტო მიმართულებით აპირებს აქტიურ საქმიანობას. ბექა. მადლობა დავით ჯავაღონიას. განაგრძობთ გადაცემას. დღევანდელი დღელარისთვის სტაბილური იყო ვაჭრობის შედეგად ოფიციალური გაცვლითი კურსი პრაქტიკულად უცვლელია და 4.82-ზე შენარჩუნდა. მთელი დღის განმავლობაში ლარი სტაბილურად ივაჭრებოდა ბლუმბერგის სისტემაში. ლარის მცურავი გაცვლითი კურსის პროგნოზირება რთულია, მაგრამ ქვეყანაში შექმნილი სიტუაციის განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ტურისტული სანქციების და გაჩქარებული ინფლაციის ფონზე ლოგიკურია კითხვა გაამკაცრებს თუ არა სები მონეტარულ პოლიტიკას. ჩვენი ჟურნალისტი თელარა გელანტია მოგუყვება მეც თელარას აღმოშვიდობის. დიახ ბექა, გაამკაცრებს თუ არა სები მონეტარულ პოლიტიკას, კითხვა ლოგიკურიც არის და დროულიც იმ ფონზე, როცა სხვადასხვა გათვლებით და პროგნოზებით ეგრეთ წოდებული პუტინის ტურისტული სანქციების შედეგად საქართველოს ეკონომიკა დაახლოებით 200-დან 300 მილიონ დოლარამდე დაზარალდება. ანუ ესაა ის პოტენციური დანაკლისი ტურიზმ და შემოსავალში, რომელსაც სავარაუდოდ ვერ მიიღებს ქვეყანა და მეორე მხრივ გამოწვევა ინფლაციაც, რომელიც ბოლო პერიოდში საკმაოდ დაჩქარდა. მაისში წლიურმა ინფლაცია 4.7% შეადგინა, როცა მიზნობრივი ინფლაცია 3%-აა განსაზღვრული. ანუ ერთ მხარეს დგას ეკონომიკური ზრდა და არსებულ სიტუაციაში ფაქტია, ეკონომიკას ბიზნესს ჭირდება მეტი სუნთქვა, ანუ შერბილებული მონეტარული პოლიტიკა, მაგრამ მეორე მხარესაა ინფლაცია. ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა კი ვიცით, რომ ეროვნული ბანკის უმთავრესი ამოცანაა. ლარის კურსის მსგავსად ეროვნული ბანკი არც მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის პროგნოზს აკეთებს წინასწარ, მაგრამ დღეს კობა გვენეტაძემ ჟურნალისტებს გითხრა, რომ ეროვნული ბანკი აკვირდება ვითარებას და ადეკვატურ ზომებს მიიღებს ამ მიმართულებით. ინფლაციას რაც შეეხება, იმ შემთხვევაში თუ იქნება ინფლაციაზე წნეხი, ჩვენ ამას დავაკვირდებით, რა თქმა უნდა, განგზობით რეჟიმში ვაკვირდებით და მივიღებთ ადეკვატურ ზომებს. იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც გვექნება, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ინფლაციის თარგეტირება გვაქვს ქვეყანაში და გაცხადებული
მაჩვენებელი მიზნობრივი არის 3%, მაგრამ როგორც არაერთხელ აგვინიშნავს, ეს ანიშნავს ლიმიტს და შესაძლებელია ინფლაცია იყოს 3%-ზე ქვემოთ ან ზემოთ. რა თქმა უნდა, ეგზოგენურმა ფაქტორებმა შეიძლება გავლენა იქონიოს და ამ შემთხვევაში ეს არის ზუსტად ეგზოგენური ფაქტორი და მეგულისხმობა არამონეტარული ფაქტორი. ამიტომ იმის და მიხედვით თუ რა სიტუაცია იქნება ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას და თუ შემნიშნეთ რომ ინფლაციური პროცესები უფრო ვითარდება, ამას აუცილებლად ავსახავთ ჩვენ მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილებებში. უნდა დაველოდოთ, რას იზამს ეროვნული ბანკი. დღეს ამ თემაზე პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოზანაძეც ჩავწერეთ. მისი თქმით, ის პოლიტიკის გადახედვაზე ჯერჯერობით არ იჩქარებდა, მაგრამ კოზანაძე არც ცვლილებებს გამორიცხავს. მე ჯერჯერობით ამასთან მიმართებაში არ ვიჩქარებდი ასეთი გადაწყვეტილებების მიღებას, თუმცა გამომდინარე იქიდან რა დროის განმავლობაში გაგრძელება ეს საგარეო ფაქტორები, აქედან გამომდინარე მე არ გამოვრიცხავ გარკვეული ცვლილებების განხორციელებას, მაგრამ დღეს ჩვენ არ ვიჩქარებდით, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობის ეკონომიკურ გუნდს მონეტარულ ხელისუფლებას ასე ვიტყოდი, გააჩნია მთელი რიგი ბერკეტები იმისათვის, რომ გარკვეული ღონისძიებები შეიმუშაოს საქართველოს მაკროეკონომიკური მდგრადობის და ფინანსური სტაბილურობის შესანარჩუნებლად. დაველოდოთ, რას იზამს ეროვნული ბანკი. ჯერჯერობით მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების საჭიროებას ვერც არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძეც ხედავს. ინფლაცია ამ ეტაპზე ცდება მიზნობრივ მაჩვენებელს, მაგრამ ეს არ არის გამოწვეული, საბაზისო ინფლაცია არ არის ძალიან გაზრდილი და მნიშვნელოვანია, რომ მასზე ზეგავლენას ახდენს, თამბაქოს აქციზის გაძვირება. ეს არის ერთჯერადი ფაქტორი. შესაბამისად, მე მგონია, რომ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება არ არის სასურველი ამ ეტაპზე, რადგან ეკონომიკური ზრდის პროგნოზი სავარაუდოდ შემცირდება რუსულ სანქციებთან დაკავშირებით, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების შემთხვევაში კიდევ უფრო ვერ გაიზრდება ეკონომიკა. შესაბამისად, მესმის რომ პრობლემატური თემა, აქ ლარის კურსთანაც არის საკითხი, იქ ინფლაცია, მაგრამ მაინც ამ ეტაპზე ალბათ ქვეყნის ეკონომიკისთვის ჯობია რომ მონეტარული პოლიტიკა მინიმუმ არ გამკაცრდეს. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომა 24 ივლისს გაიმართება. ამჟამად მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 6.9%-ია. ბოლოს ის უცვლელი დატოვასებმა. ბოლოს სხდომის შემდეგ ეროვნული ბანკის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში ასევე ეწერა, რომ სები წლის განმავლობაში მონეტარული პოლიტიკის შემდგომი ნორმალიზაციის პროცესს ნელი ტემპით გააგრძელებდა. ბექა. მადლობა, ეს ხოთელარა გელანტია. ექსპორტში ქართული ღვინის წილით საქართველოს მსოფლიოს 80 ქვეყანას შორის პირველ ადგილზეა, კერძოდ ამერიკის ღვინის ეკონომისტთა ასოციაციის მონაცემით 2017 წელს საქართველოს მთლიანი ექსპორტის 6.26% სწორედ ღვინოზე მომდიოდა და ამ მაჩვენებლით საქართველოს მსოფლიოს თითქმის ყველა ღვინის ექსპორტიორ ქვეყანას უსწრებს. მეორე ადგილზე მოლდოვა, სადაც ღვინოზე ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 5.39% მოდის, მას მოსდევს მონტენეგრო 3.73% და ახალი ზელანდია 3.15%. ხუთეულში შედის ჩილე 2.9%, ის რომ საქართველოს ღვინის ექსპორტის წილით მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებს, ერთის მხრივ მცირე ზომის და ნაკლებად დივერსიფიცირებულ ეკონომიკაზე მიანიშნებს, რაც შეეხება ღვინის უმსხვილეს ექსპორტიორ ქვეყნებს, მათ შორის საქართველოს მე-19 ადგილს იკავებს. რუსეთმა საქართველოსთვის სავიზო რეჟიმის გაუქმების საკითხი გადადო. რუსული მედიის ინფორმაციით განცხადება ამასთან დაკავშირებით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა გრიგორი კარასენის განმარტებით. რუსეთი მზად იყო საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზები გაეუქმებინა, მაგრამ თბილისში რუსოფობიური გამოსვლების გამო ეს საკითხი დღის წესრიგიდან ჯერჯერობით მოიხსნა. ვიზების გაუქმება განიხილებოდა, ამისთვის პრინციპულად მზად ვიყავით, მაგრამ არ გამოვიდა. მოგვიწევს უკეთეს დროს დაველოდოთ, აღნიშნა კარასინმა. ჩეხეთის ავიაციის სააგენტომ სამ რუსულ ავიაკომპანიას ფრენები შეუჩერა. Deutsche Welle-ს ინფორმაციით გადაწყვეტილება ჩეხეთის მთავრობამ მიიღო განკარგულების თანახმად რუსულ ავიაკომპანიებს აეროფლოტს და ურალის ავიახაზებს ფრენები პრაღის მიმართულებით დღეიდან აეკრძალათ, ხოლო ხვალიდან კი ფრენების უფლება კარლოვი ვარის მიმართულებით აეროფლოტის შვილობილ კომპანია Pobeda შეუჩერდება. რუსულ ავიაკომპანიებში აცხადებენ, რომ აღნიშნულ მიმართულებებზე ფრენებს სხვა კომპანიები შეასრულებენ და მგზავრებს ბილეთებს გადაუცვლიან. ჩეხეთის ხელისუფლების გადაწყვეტილების ზუსტი მიზეზის ახსნა რუსულ მხარეს ამ დროისთვის უჭერს.
და რა გავლენა ექნება რუსულ სანქციებს საქართველოს ეკონომიკაზე სარეიტინგო სააგენტო ფიჩმა რუსეთის მიერ საქართველოსთვის დაწესებულ შეზღუდვებს მთელი მიმოხილვა დაუთმა, როგორც სააგენტო აღნიშნავს, რუსეთის მიერ საქართველოსთვის ფრენების აკრძალვა გავლენას იქონიებს ქვეყნის ეკონომიკური ზრდის ტემპზე და ხელს შეუშლის ქვეყნის ეკონომიკის დამოკიდებულების შემცირებას გარე ფაქტორებზე. ბოლო წლებში ტურიზმი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორია, რომელიც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 7.5%-ს აგენერირებს, ასევე ტურიზმზე მოდის სერვისების ექსპორტის 70%, სწორედ ტურიზმი გახდა ერთ-ერთი წყარო ქვეყნის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შესამცირებლად. რუსეთიდან ტურისტული შემოსავლების კლება კი ამ ტემპზე ნეგატიურ გავლენას იქონიებს, წერს სააგენტო და აღნიშნავს, რომ გასულ წელს საქართველოში რუსი ტურისტების წილი 20%-ს აღემატებოდა. და ისევ რუსეთის თემით განვაგრძობ გამოშვებას, კერძო სექტორი სახელმწიფოს ჩინეთსა და ინდონეზიისთვის სავიზო რეჟიმის გამარტივებას ითხოვს. მიზეზია რუსული ტურისტული ემბარგოს ფონზე ბაზრების დივერსიფიკაცია და ახალი ვიზიტორების მოზიდვა. ტურისტული სექტორის წარმომადგენლები BMG Business Media Launch-ზე კიდევ ერთხელ შეკრიბა და სხვა საკითხებთან ერთად დაინტერესდა, რამდენად სწორად მიაჩნიათ, რომ რუსეთში მარკეტინგულ კამპანიაში იხარჯებოდა მილიონები. ბატონობა, მე აუცილებლად მინდა გკითხოთ, რამდენად სწორია დღეს საქართველოს ტურიზმის სტრატეგია და რას გულისხმობ ამაში? წლების განმავლობაში ჩვენ ხედავდით, რომ იხარჯებოდა მილიონობით ლარი სწორედ რუსეთში საქართველოს მარკეტინგული კამპანიისთვის. მეორე მხრივ ვამბობთ, რომ რუსი ტურისტი არ არის ისეთი მსყიდველუნარიანი და მაღალმხარჯველი, როგორც ეს ითქვა არაერთხელ. აი ცოტა აცდენა ხომ არ გვაქვს, რაღაც წრეზე ხომ არ ტრიალებთ, იგივე დივერსიფიკაციის მიმართულებით, რომ უფრო მეტად გაგვეშვა ეს თანხები, სწორი ხوار იქნება. გეტყვით, ის თანხა, რაც რუსეთში ჩაიდა, უკვე კარგად ბევრჯერ ამოღებულია და მან არასდროს ვერაფერს ვერ ხედავ. თუმცა ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ ეს არის რაღაც ერთჯერადი შემოსავლები, ეს არის როცა ძირითადი სამსახური გაქვს და კიდე გვერდზე რაღაც დამატებით შემოსავლებს შეუძლებ, რუსულ ბაზარზე არ ვიქნებოდი დამოკიდებული, დღეს ხვალ ეს გაჩერდებოდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ესეც რომ მიანგარიშო 1.4 ტურისტი 1300, ну, კი ხედავთ 2 მილიარდ ლარამდეა და ამიტომ იმ თანხამ თავისთავად გაამართლა. ამას ასე ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ არ უნდა ჩადებულიყო. რა გამოსავალი ვეძებოთ დღეს? ეხლა დღეს ყველა ერთად კონსოლიდირებულია, ჩვენ ინგრუპს გვაქვს ეგეთი ინიციატივა. იმ ქვეყნებიდან, სადაც ვიზი არის დაფრინოს, ჩაერთოს ჩვენი დიპლომატიური კორპუსი, შეგვახვედრონ ჩვენი ტურისტულები და მათი თუ იმ ქვეყნების ტურისტულები და მათ ვიზიარით გადმოფრენის შემთხვევაში მთლიანად მათ განთავსებას ჩვენ ვიღებთ, ჩვენ დავაფინანსებთ. თქვენც მინდა გკითხოთ ბატონო ანდრო, რამდენად სწორად მიგაჩნიათ აი რუსეთში წლების განმავლობაში სარეკლამო კამპანიაში დახარჯული მილიონები? ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ 2019 წელს არც თეთრი არ დახარჯულა ჩემი ინფორმაციით რუსეთის ბაზარზე. ეს საკმაოდ კარგი არის. ჩვენ რო დივერსიფიკაციაზე ვსაუბრობთ, რუსეთი ისეთივე ერთ-ერთი ბაზარი არის საკმაოდ დიდი და სამყაროდ მსხვილი, როგორც ვთქვათ, ნებისმიერი სხვა ბაზარი. აქედან გამომდინარე, ამაში გეთანხმებით არასტაბილური, თუმცა ამან როგორც აგერ ბატონმა პაატამ თქვა, ამან თავისი თავი უკვე ბევრჯერ ამოიღო და ესეც აბსოლუტურად საინტერესო თემაა, ანუ პიარი არსად არ შეგვიშლის. თუმცა გრძელვადიან პერსპექტივას რო უყუროთ, ევროპის ბაზარი არის ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ არის ისეთი ხელუხლებელი ბაზრები, როგორცაა იგივე სკანდინავია, იგივე ავსტრია, რა ვიცი, ძალიან ბევრი ქვეყანა არის, სადაც საქართველოს ცნობადობა საკმაოდ დაბალი არის. შესაბამისად, მაღალხარჯვით უნარიანი ტურისტი არის ამ ქვეყნებში და საკმაოდ საინტერესოა ამ ბაზრებზე მარკეტინგული კამპანიების გააქტიურება. ბატონო ანდრო, ჩვენ ამ მაღალმხარჯველ უნარიან ტურისტებს რამდენად მზად ვართ ინფრასტრუქტურულად, სერვისების და მომსახურების მიწოდების მიმართულებით? ნახეთ, სეგმენტების მიხედვით რო დავყოთ, ხო, ზოგ მაღალმხარჯველ უნარიან ტურისტს უნდა მაგალითად კარგი შოპინგი. კარგი შოპინგი საქართველოში არ არსებობს. იგივე ჩინეთის ბაზარზე რო ვსაუბრობთ, ჩინეთის ბაზარიც კი ძალიან დიდი ბაზარია, თუმცა მათაც
ერთ-ერთი პრიორიტეტად აქვს შოპინგი და შესაბამისად ამის შოპინგი და კაზინო. ხო, შოპინგი, კაზინო, ანუ შოპინგის მხარით არა ვართ მზად. მე მინდა აუცილებლად შევეხო სამედიცინო ტურიზმს, ანუ healthcare ტურიზმს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ესეთ პირობებშიც მიმაჩნია, რომ აი საკმაოდ კარგი ალტერნატივა შეიძლება იყოს იმისა, რომ ადამიანები ჩამოვიყვანოთ საქართველოში, გვაქვს ძალიან ბევრი კარგი რესურსი, მათ შორის წყალტუბო, საირმე, ბორჯომი, ანუ ურეკი იგივე ხო, რომელიც ამ ევროპელი ტურისტებისთვის ან არა მარტო ევროპელი ტურისტებისთვის საკმაოდ მიუწვდომელია. მიუწვდომელი რამდენიმე მიზეზის გამო, მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ არ არის დაბრენდილი ეს კარგად, არ ხდება ამისი პიარი კარგად და ასე შემდეგ. ეს ვისი საქმეა ბატონო, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ტურიზმის ადმინისტრაციის მარკეტინგულ ნაწილში ჩემის აზრით ეს უნდა ამას უნდა ეკავოს გარკვეულად კარგი როლი. ბატონო ცოტა შემდეგ კითხვა, თქვენ მინდა რომ დაგისვათ, რადგანაც აქცენტს ვაკეთებთ ახალ მიმართულებებზე, მათ შორის ევროპულ მიმართულებებზე და ისეთ ქვეყნებზე, როგორც უკვე ვახსენეთ, რომ არის შვედეთი. ეს არის საკმაოდ მომთხოვნი, მაღალმყიდველუნარიანი ტურისტი, რომელსაც სჭირდება მკვეთრად და ძალიან კარგად გაწერილი გეგმა მისი დასვენების შესახებ. როდის მიდის, რას აკეთებს იქ? ჩვენ ვიცით მაგალითად ბოლო პერიოდში ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ჩატარებული კონცერტები, რომელიც 2 თვით ადრე ანონსდება. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რამდენად გამართულად შეგვიძლია დავხვდეთ მომთხოვნ და ბრწყალებში ხარისხიან ტურისტს. ტურისტი, რომელსაც აქვს მაღალი კულტურა მოგზაურობის და იცის როგორ უნდა მიაღწიოს სასურველ შედეგს, ჩვენ შემთხვევაშიც ჯავშნებს ვიღებთ საკმაოდ ადრე. ამიტომ აჯენდა, რომელიც ქვეყნდება გვიან, ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია იმ ხრივ, რომ ვერ ვსვამთ უბრალოდ პროგრამაში, იმიტომ რომ პროგრამა შედგენილია, ყველა სასწაულები დაჯავშნილია, მარშრუტი გაწერილია და უბრალოდ თუ დაემთხვა მარტო იმ შემთხვევაში შეიძლება მოახერხონ დასწრება. მას შემდეგ, რაც აი ამ რუსული ტურისტული ემბარგოს შესახებ შევიტყვეთ, იყო საუბარი გაჟღერდა ჩარტარულ რეისებთან ერთად ვიზების გამარტივების, ანუ ვიზო რეჟიმის ამოქმედების საკითხებიც. ასამარტივებელი არის რაღაცა და აი რომელი ქვეყნები გესახება? მაგალითად ინდოეთზეა საუბარი, ჩინეთზე არის საუბარი, ანუ საკმაოდ გართულებული არის ადამიანების შემოშვება. ამ შემთხვევებში ამ ტურიზმის სფეროს მესვეურების შეხვედრებზე გაჟღერდა თემა და ანუ მთავრობამ აღვიქვა დახმარება ამ მიმართულებით. ანუ ინდოეთთან სავიზო რეჟიმის გამარტივებას თუ უვიზო მიმოსვლას. უვიზო შეიძლება არა, მაგრამ ანუ იგივე ის ელექტრონული ვიზის შემთხვევაში არის საუბარი რაღაც დამატებით ფილტრების დამატებაზე, რაც უფრო გაუადვილებს უკვე მესაზღვრეს გაცემულ ვიზაზე ტურისტის შემოშვებას. ადამიანი, რომელიც საზღვარზე 8 საათს გაატარებს, იმიტომ რომ თქვა ვიზას კი არა და ქვეყანაში შემოშვებას ამდენი დრო ჭირდება მისთვის, ეს არასწორია. არ უნდა ვიჯდეთ იმ ტოტზე, რომელსაც ჭრით, რაღაცა ბიუროკრატიული ბერკეტების გამო არ უნდა ხდებოდეს იგივე რაღაცა დისკრიმინაციული გადაწყვეტილებების თუ არა შემოსაშვები მას წინასწარ ვიზა არ უნდა ჩაურთვათ, თუ იმ ადამიანს უკვე ვიზა აქვს, ის ადამიანი რო ჩამოდის, არ უნდა იყოს დაბრკოლება ადამიანის. თუმცა მსგავსი ტიპის მიდგომა შეიძლება უცებ აღარ შეგიშვან საზღვარზე. ევროპამდე ხო, მაგის თქვა მინდოდა. ევროპამდე რომ მივალთ, აუცილებლად ეგრე ვქნათ. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.